რუსული საბჭოთა ოკუპაციის და რუსული სისხლიანი მართველობის კვალი ქუთაისში ბევრგან არის. მას ეყვებიან ქუჩები, კედლები, სახლები. ჩვენ მათ ყოველდღე ვხედავთ. ზოგ შემთხვევაში ბევრი მათგანი კვარცხლბეკებიდან შემოგცქერია. სტალინურ რეპრესიებს შეეწირა ქართველი პოეტი, მთარგმნელი, ესეისტი პაოლო იაშვილი. მას ხალხის მტრისა და დივერსანტის ბრალდება წაუყენეს. მას დაუპირისპირდნენ მეგობრები, კოლეგები, რის შემდეგაც პოეტმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ტიციან ტაბიძემ უარი განაცხადა რეპრესირებული პაოლო იაშვილის საჯარო გაკიცხვაზე. Სწორედ ამიტომ მალევე ის ანტისაბჭოთა მოღვაწეობის ბრალდებით დააპატიმრეს და დახვრიტეს. სხვა ვერსიით გადასახლება მისჯილი პოეტი ციმბირის რამალებზე ჩამოსვეს და თოვლიან ქარბუქში მიატოვეს. 1927 წელს რუსული საბჭოთა ტერორისტული სახელმწიფოს რეპრესიებს შეეწირა თეატრის მხატვარი, ქართული სცენოგრაფიული სკოლის დამფუძნებელი, კოტე მარჯანიშვილის სპექტაკლების მხატვარი პეტრე ოცხელი. არ დაუხრიტავთ, მაგრამ ბოლშევიკური რუსეთის წითელი არმიის მიერ საქართველოს ანექსიის შემდეგ საქართველოს პირველი რესპუბლიკის ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად იძულებული გახადეს საქართველო დაეტოვებინა. ექვთიმე თაყაიშვილს. ექვთიმემ 1921-45 წლებში საფრანგეთში გატანილი საქართველოს საგანძური ჟორდანიას მთავრობის სხვა წარმომადგენლებთან ერთად დაიცვა და დანაკლისის გარეშე დააბრუნა უკვე საბჭოთა საქართველოში. საბჭოთა ხელისუფლება მას თავდადება იმით დაუფასა, რომ უნივერსიტეტიდან დაითხოვა და საარსებო სახსარი მოუსპო. იგი უკიდურეს გაჭირვებაში გარდაიცვალა. 1927 წელი ტრაგიკული აღმოჩნდა პირველი ქართველი პარლამენტარი ქალებისთვის. დამფუძნებელი კრების წევრი მინადორა ორჯონიკიძე ტოროშელიძეს რუსულმა საბჭოთა ოკუპაციამ ყველაფერი წაართვა. რეპრესიებს ემსხვერპლნენ მისი ქმარი და შვილები. თავად მინადორა კი მრავალგზის გადაასახლეს. მხოლოდ 1950 წელს მიეცა თბილისში დაბრუნების საშუალება. საბჭოთა ხელისუფლება დევნი და დახლობლები დაუპატიმრა მეორე პარლამენტარ ქალს ქრისტინა შარაშიძეს. რეპრესიებში მოყვა მისი ოჯახი. ორჯერ დააპატიმრეს მისი მამა. 1924 წლის სექტემბერში დააპატიმრეს მისი ძმა. ქრისტინა შარაშიძე 1964 წლამდე მილიციის მუდმივი ზედამხედველობის ქვეშ იმყოფებოდა. ასეთი ბედი საქართველოში 20-დან 25000-მდე ადამიანმა გაიზიარა. ძალიან ბევრი დახვრიტეს, ბევრიც კი გადაასახლეს ქვეყნიდან შორს. ეს არის ის მემკვიდრეობა, რაც ჩვენ რუსულმა ოკუპაციამ დაგვიტოვა.